მაშინ, როდესაც შეერთებულ შტატებსა და ირანს შორის მოლაპარაკებები შვეიცარიაში მიმდინარეობს და ყურადღება ძირითადად სამხრეთ ლიბანში ისრაელის ყოფნაზეა გამახვილებული, ისრაელის თავდაცვის ძალები აჩვენებენ რა იმალება ზედაპირქვეშ. ჩემთან ერთად აფრენაზე. მოდით, ჩვენ ვხედავთ, როგორ გავდივართ ერთად. 91 დივიზიისა და 551 ბრიგადის ძალებთან ერთად, რომლებიც შევიდნენ ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან მიწისქვეშა კომპლექსში, რომელიც სამხრეთ ლიბანში აღმოჩენილი, მაჯდალ-ზუნის სოფლის გულში, დაახლოებით 10 კილომეტრში ისრაელის საზღვრიდან. ჩვენ ახლა ავდივართ შიიტურ ცენტრში, მალე მივალთ მაჯდალ-ზუნში, ერთ-ერთ სოფელში, რომელიც ძალიან დიდ საფრთხეს წარმოადგენდა ისრაელის თავდაცვის ძალებისთვის და განსაკუთრებით ჩრდილოეთის მოსახლეობისთვის გასული წლის განმავლობაში. საცხოვრებელი სახლები, სკოლები და საბავშვო ბაღები. ის, რაც გარედან ჩვეულებრივ ლიბანურ სოფელს გავს, სინამდვილეში ჰეზბოლას ოპერაციული პოსტია. ჩვენ იმყოფებით მაჯდალ-ზუნის სოფელში, რასაც აქ ხედავთ, ეს არის 3 უპილოტო საფრენი აპარატები 2020 წელს. 2024 წელს ისრაელის საჰაერო ძალები ამ გვირაბს უტევს, ანადგურებს მთავარ შესასვლელს და მხოლოდ წარმოსახვა და ფიქრი შეგვიძლია რა მოხდებოდა თუ ეს გვირაბი მუშაობას გააგრძელებდა, სად შეიძლებოდა მისულიყვნენ ეს უპილოტო საფრენი აპარატები. აქ არის 8 ტონაზე მეტი ასაფეთქებელი ნივთიერება, ასაფეთქებლები, იარაღი, ტანკსაწინააღმდეგო რაკეტები. უნდა აღვნიშნო, რომ პირადად მე ასეთი დიდი საბრძოლო მასალის მარაგი აქამდე არ მინახავს. 200 მეტრზე მეტი მიწისქვეშა მარშრუტი, 29 მეტრის სიღრმეზე, 12 ოთახითა და 4 გაშვების შახტით, რომლებიც პირდაპირ ისრაელისკენ იყო მიმართული. ერთ ოთახში ასაფეთქებელი მოწყობილობები, მეორეში ტანკსაწინააღმდეგო რაკეტები, ხოლო დანარჩენებში საბრძოლო აღჭურვილობა, გადარჩენის მოწყობილობები და უპილოტო საფრენი აპარატები. ეს ფაქტობრივად ქარხანაა უპილოტო საფრენი აპარატების სასაწყობად ბაზიდან ფრთებამდე და ის ასაფეთქებელი მასალები, რაც აქამდე ვნახეთ, ყველა მზადაა გამოსაყენებლად და ძირითადად ისრაელის მოქალაქეების დაზიანებისთვის. აქ არსებული უპილოტო საფრენი აპარატები შეიძლება 200 კილომეტრამდე მანძილზე მიაღწიონ. აქ არის ბევრი ტონა მუხტი და ასაფეთქებელი მასალა და ყველაფერი სტანდარტულია. ყველაფერი პაკეტებშია, ეს ფალანგისტები არ არიან. მიწისქვეშა გვირაბი ძალიან ხარისხიანია, აშკარად ჩანს მშენებლობის სტილი, ირანული მშენებლობის სტილი, მნიშვნელოვანი ირანული ინფრასტრუქტურა. ისრაელის თავდაცვის ძალების მიხედვით ეს არის წლების განმავლობაში აშენებული კომპლექსი, რომელიც ჰეზბოლას მიერ ფართომასშტაბიანი დაპირისპირებისთვის მზადების ფარგლებში შეიქმნა ისრაელის წინააღმდეგ. ეს იყო ცენტრალური ობიექტი, წარმოიდგინე მთავარი პროდუქტი. აქ უმეტესობა სახლების სავსეა იარაღით, ასაფეთქებლებით, ტყვიან-ფხვევებით. ეს უსასრულოა, ესეთი რამ არსად გვინახავს. ამ სექტორში ჩატარებული ოპერაციების დროს 20-ზე მეტი ჰეზბოლას ტერორისტი იქნა მოკლული, მათ შორის 7-ზე მეტი ელიტარული რადვანის ძალებიდან. ასევე განადგურდა ათობით სხვა ინფრასტრუქტურა. ჩვენ ახდენთ გარკვეულ კულმინაციას, ძალიან წარმატებული შეტევის და ამ სტრატეგიული ობიექტის აღების შემდეგ, მაგრამ ეს არის მრავალი კვირის წინასწარი ოპერაციებისა და შეტევების შედეგი. ასეთი ობიექტი გზადაგზა არ აღმოაჩინება. მასზე წლების განმავლობაში აგროვებენ ინფორმაციას. აქ გამოვლენილი კომპლექსი არის ხელშესახები მაგალითი იმისა, რაც დაფარული დარჩებოდა რომ არა სახმელეთო მანევრე. ჩვენ გვესმის, რომ მეგლაზონი არის გამაგრებული სტრატეგიული ობიექტი, სტრატეგიული პუნქტით. ჩვენ ზემოთ კაზბას გულში 30 მეტრით. ჩვენ ზემოთ ეს არის სოფლის კაზბა. ეს უზარმაზარი მიღწევაა, ეს ყველაფერი სტრატეგიული საშუალებებია, რომლებსაც შეუძლიათ აქედან მიაღწიონ ისრაელის ნებისმიერ წერტილს. ასე რომ, დიდი სიხარულია, მაგრამ დიდი სიურპრიზია და ჩრდილოეთის მცხოვრებლებისთვის საფრთხე არ დაწყებულა უშუალოდ საზღვრის ღობესთან, არამედ სწორედ აქ, სოფლებში, გვირაბებში, საბრძოლო ტურაშ საწყობებში და ინფრასტრუქტურა ჰეზბოლას მიერ. ეხლა ახალი რუკა, რომელიც ბოლო დღეებში გამოაკვეთნა ისრაელის თავდაცვის ძალებმა, ასახავს ახალ უსაფრთხოების რეალობას. აღარ არის დამოკიდებული მხოლოდ საზღვრის ღობეზე, არამედ დაცვა იწყება ტერიტორიის სიღრმეში. როცა სახლში შედიხარ და პოულობ სავსე სამხედრო აღჭურვილობის ჩანთებს, მაშინ უფრო ნათელი ხდება, რომ სოფელი სინამდვილეში მხოლოდ საფარი იყო. სამოქალაქო საფარის ქვეშ სამხედრო ინფრასტრუქტურა. ჩრდილოეთის მცხოვრებლებმა სახლებში დაბრუნება რომ დაიწყეს, უკვე წელზე მეტი გავიდა, მაგრამ ისრაელის თავდაცვის ძალები კვლავ მოქმედებენ სამხრეთ ლიბანში. ისინი ანადგურებენ ტერორისტულ ინფრასტრუქტურას და ხელს უშლიან ჰეზბოლას ისრაელთან დაპირისპირების ხაზზე დაბრუნებაში. ფართომასშტაბიანი ომი შეიძლება შეწყდა, მაგრამ ჩრდილოეთის დასაცავად ბრძოლები გრძელდება. ლიბანის ტერიტორიაზე კამერებისგან შორს და დასრულებამდე ჯერ კიდევ ბევრი აკლია.